Ექსასილარი დანგრეული სახლისა და განადგურებული მოსავლის სანაცვლოდ სტიქი დაზარალებული კახეთი ერთი თვის შემდეგ და ქალი რომელიც პრეზიდენტთან დახმარების სათხოვნელად არ მიუშვეს. Როგორც საკაშვილი წავიდა მაშინე ტაში არ დაუკრა სავით დამწარ და კაცი და მე დამიჭირეს და ის ინაღამ კლავი მომამპრიეს და ასვა ისე დღეში ჩამაგდეს მე მითხეს ეხლა წადი და დაეწიეო პარტიული პლაკატები გამგეობის შენობაში საარჩევნო კანონმდებლობის დარღვა თუ საჯარო მოხელეების უცოდინრობა ეს ამდენი ხუთიანები რო გაქვთ სამგრული უფლება გააქვთ ბატონო ვალერი კითხვაზე პასუხი არ გააქვთ ქობულეთში 300-მდე ოჯახს უსახკაროდ დარჩენა ემუქრება საკრედიტო კომპანიებისა და ბანკების ვალების გამო ქობულეთელებს სახლებს უყიდიან კახეთის სტიქიდან ერთი თვის შემდეგ ხელისუფლების მიერ გაცემული კომპენსაციები რეალურ ზარალთან შედარებით 10-ჯერ და 15-ჯერ ნაკლებია. რეალის დაზარალებულ ადამიანებს, რომლებსაც ფაქტობრივად 100%-ით გაუნადგურდათ მოსავალი. ხელისუფლებას იმის მოსმენა, რომ კახეთში ადამიანები უკმაყოფილოები არიან, როგორც ჩანს არსურს. პრეზიდენტი კი გაჭირვებულ ადამიანებთან საუბარს ისევ გაურბის. ნახეთ უხეშობით და ძალის გამოყენებით თავიდან მოშორებული და ატირებული კიდევ ერთი ქალბატონი. 600 ლარით და მეხმარა. თავრობა ხო და ამათ გავხდი, ნაღვლის ოპერაცია გავიკეთ. და იმაში დამჭიდა ის თანხა. ჩვენი გამგებელი იმას მეუნება, რომ თანხა რომ მოგეცით 600 ლარში გამოიყენეთო. მე იმით ქვიშა მომეტანა, ცემენტი მომეტანა თუ სახლისთვის როგორ მიმეხედა. ოპერაციაში დამჭიდა, რა მექნა. ელენე დინგაშვილი თელავიდან 3 კილომეტრში, სოფელ კურდღელაურში ცხოვრობს. ასე გამოიყურება მისი სახლი სტიქიდან ერთი თვის შემდეგ. შენობა სტიქიამ ისე დააზიანა, რომ საცხოვრებლად არც ერთი ოთახი აღარ ვარდა. დინგაშვილების ოჯახმა ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარებისათვის ორჯერ წერილობით მიმართა. ზარალის დამთვლელმა სპეციალურმა კომისიამ კი კომპენსაციის სახით 600 ლარი გადაუხადა. კომისიამ არც ოჯახის სტიქიისგან განადგურებული ნათესები გაითვალისწინა. ელენე დინგაშვილი ამბობს, რომ კომისიის გადაწყვეტილების შემდეგ პრობლემის მოგვარების ერთადერთი იმედი საქართველოს პრეზიდენტი იყო. სწორედ მაშინ სადა მასთან შეხვედრა, როდესაც მიხეილ სააკაშვილი 31 ივლისს კახეთში ჩავიდა და სტიქიის ალიკვიდაციო სამუშაოებში მონაწილე სამხედროებს მადლობა გადაუხადა. ძალიან მინდოდა მისი შეხვედრა. არ მომცენ საშუალება. მე იქიდან ფეხი მაქარით მიდიოდნენ ეს სამხედროები, წყვილანი სამხედრო შეხვედრა რა ქონდა. ხოდა, რო ამედი, ისა ფეხი, ისინი მანკარით მიდიოდნენ, მე კიდე ფეხით მივდები. 20 წელიწადია თბილისში არა ყოფილა, მეტი კიდე. 7 წელიწადია ძალიან მყავდა, ძლის ოჯახი არ ვიცი სად არის თბილისში. და სამ სტიქიამ ჩამომიყვანა აქ. ცისმერ ბედოშვილი ერთ-ერთია, რომლის ოჯახი სტიქიამ სერიოზულად დააზარალა. ხანში შესული ქალბატონი იხსენებს, რომ სტიქიიდან რამდენიმე დღეში ადგილობრივი ხელისუფლების დავალებით სახლის გადასახურავად სამშენებლო მასალები მიუტანეს. მეორე დღეს კი უკან წაიღეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ კომპენსაციების რაოდენობას და მატერიალურ დახმარებას თელავში პოლიტიკური ნიშნი წყვეტენ. სოფლის გამგებელმა ცოტა ხნის წინ კურდღელაურის მცხოვრებლებს იმის გამო უსაყვედურა, რომ სოფელში ჩასული ქართული ოცნების წარმომადგენლები მიიღეს. კომპენსაციების დარიგების პროცესი მიმდინარეობს კახეთის 4-ვე სტიქიდაზარალებულ რაიონებში. დაახლოებით 18000 ოჯახი მიიღებს დახმარებას, კომპენსაციას, რომელიც ახალს მერყეობს 500-დან 1500 ლარამდე. საერთოდ არაფერი არ დამჭა. კომპენსაცია მარტო მომცეს ქვილი, ზეთი და შაქარი, სხვა არაფერი. და გუშინ მოведით მე და ჩემი მეუღლე დახმარებაზე და ესე მითხრეს მე მგონი არ ახარ თუ გამგებელმა მუსუსაქვია თუ მუსუსაქვია და აჩიკო მითხრა აი შენო 500 თუ შემოხაზავ ჩარფიხელიო პრეზიდენტთან შეხვედრის ამაოდ ცდელობის შემდეგ თელავისა და გურჯაანის მცხოვრებლები როგორც თავად ამობენ მხოლოდ ჟურნალისტების იმედა დარიან დარჩენილები ასათა საწავიდე სახლი არა მათ და კარიერა მაქვს ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მთავრობას უჩივის მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრში ქართული ოცნების ლიდერის საარბიტრაჟო განაცხადი შევიდა. ჯერ კიდევ 31 ივლისს კოალიციის ლიდერმა პრეზიდენტსა და იუსტიციის მინისტრს 14-დღიანი ვადა მისცა, რათა სახელმწიფოს ივანიშვილის წინააღმდეგ გატარებული უკანონო პოლიტიკური ქმედებები ეღიარებინა და მიყელებული ზარალი აენაზღაურებინა. ვადის გასვლის შემდეგ კი სახელმწიფო იურიდიული ფირმა დაიქირავა, რომელიც აცხადებს, რომ მითითებული ორკვირიანი ვადა არა გონივრულია და წერილში
ჩინეთში ჩამოთვლილი მოთხოვნები ჯერ თავის კლიენტთან, ანუ საქართველოს მთავრობასთან უნდა განიხილოს. ბიზინა ივანიშვილის პრესსამდივნოს ინფორმაციით, განაცხადის დარეგისტრირების შემდეგ საარბიტრაჟო ტრიბუნალი შეიქმნება, სწორედ ეს ტრიბუნალი განიხილავს ბიზინა ივანიშვილისა და საქართველოს მთავრობის დავას. ქართული ოცნების ღია მხარდაჭერისთვის დუშეთის რაიონის მკვიდრის შემოსავლის გარეშე რჩება. დარეჯან არათანაშვილს საგადასახადო სამსახურით ემუქრებიან. სოფელ ბიჩნიგაურში ჯიხურის მეპატრონეს ოპოზიციის მხარდაჭერის გამო აშინებენ. ის მეცხრართან თავატყობა მასზე განხორციელებული ზეწოლის დეტალებს, თუმცა სამსახურის დაკარგვის შიში და შვილების უსაფრთხოების გამო სიმართლის თქმა მეზობლებს უჭირთ. პატარა ბუდკას ვამუშავი, ბეგარ ჩემი იმით მივდივარ, მოვდივარ, მიმაქ, მომაქ, რაღაც ეს წვალუ. დუშეთის რაიონის სოფელ ბიჩნიგაურში მცხოვრები დარეჯან არათანაშვილი ყვება, როგორ დაემუქრნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები მას შემდეგ, რაც გაიგეს, რომ არჩევნებზე ხმას ქართული ოცნების დუშეთის მაჟორიტარობის კანდიდატ ირაკლი ტრიპოლსკის აძლევდა. მე იყო მუქარები იმისა, რომ აი თქვათ დაკეტავენ ბუდკას, დამიკეტავენ, დამაჯარიმებენ და რაღაც რაღაცეები. მითხრეს, რომ შენი მაღაზია უკვე დაფიქსირებული აქვთ და თუ არ გაჩუმდები, შეიძლება დაგიკეტო. არათანაშვილი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ყველა ოჯახში რამდენჯერმე მიდიან და სპეციალურ სიას ავსებენ. ამ ინფორმაციას არათანაშვილი ცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრსაც აწვდის. ბევრს აქვს სხვანაირი აზრი, მაგრამ ვერ გამოდის, პირდაპირ ვერ იტყვის. ვერ იტყვის, იმიტომ რომ ეშინიათ, რომ რაღაცა მოხდება. მე აღარაფრის არ მეშინია და ძალიან ბევრი არის მომხრე ოცნების, მაგრამ ვერ პასუხობენ. ყველა მისცემს ჩუმად ხმას. იხსენებს, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების გარდა მეზობლებმაც ურჩიეს თავი დაანებოს თავისი პოლიტიკური შეხედულებების ღიად გამოხატვას, რადგან პრობლემები შეექმნება. იგივე რჩევა მისცა ჟინვალში ჩასულს რამდენიმე მაღაზიის გამყიდველმაც. ესეთ ზეწოლები არსებობს, ეს არ არის პირველი, ალბათ არც უკანასკნელი. იმის იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანები არ ეპოვებიან, ჯერ ესეთ მთიულები არიან, ამათ დაშინება ცოტა არ იყოს და ასეთი ადვილი არ არის. ნაციონალური მოძრაობის დუშეთის ოფისში ამ თემაზე საუბარი არ სურთ. ნაციონალური მოძრაობის დუშეთის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი ზურა ბოტიაშვილი გვეუბნება, რომ ჩვენთან შესახვედრად არ ცალია. ბიჩნიგაურში კი მსგავსი არაფერი მომხდარა. არც არავის ემუქრება, პირიქით ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად სიმშვიდე იყოს შენარჩუნებული და ვის უნდა იმას მისცეს ხმა, ყველა ადამიანს აქვს თავისი უფლება. დარეჯან არათანაშვილი ამბობს, რომ მანშიში უკვე დაძლია და შემოსავლის ერთადერთი წყაროს გარეშეც, რომ დატოვონ, პოლიტიკურ არჩევანს არ შეცვლის. აგიტაცია მართული გუნდის სასარგებლოდ სახელმწიფო უწყებაში. კიდევ ერთი სოფელი, რომლის ადმინისტრაციული შენობის კედლებზე ნაციონალური მოძრაობის ხუთნომრიანი პლაკატებია გამოკრული. რატომ არ რეაგირებს მსგავს ფაქტებზე უწყებათა შორისი კომისია? ხუთნომრიან მაისურებში გამოწყობილი მომღერლები, მსახიობები, მუშები, სახელმწიფო მოხელეები, ადმინისტრაციულ შენობებში გამოკრული მართული პარტიის პლაკატები, პარტიულ ზეიმად ქცეული სახალხო დღესასწაულები, საარჩევნო კოდექსის დარღვევა და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება უკვე პერმანენტულ ფორმებს იღებს. გურჯაანის რაიონის სოფელ ჩალაუბნის ტერიტორიული ორგანოს შენობაზე მართველი პარტიის საარჩევნო ნომრიანი სტიკერები ჩამოხსნილია. მეცხრე აღ შენობაშიც არავინ დახვდა. უცნობია, დატოვეს თუ არა ნაციონალური მოძრაობის პლაკატები საჯარო მოხელეებმა სამუშაო ოთახების კედლებზე, რომელიც 15 აგვისტოს კახეთის საინფორმაციო ცენტრის ობიექტივში მოხვდა. კითხვაზე პასუხი არ გააქვთ. გამოვიდე. ეს ამდენი ხუთიანები რო გაქვთ სამკროლი უფლება გააქვთ. საჯარო მოხელე, რომელიც კადრებში ჩანს, ვალერი ბარნაბიშვილია, ჩალაუბნის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული. შეკითხვაზე, აქვს თუ არა უფლება საჯარო სამსახურში პარტიის პლაკატი გამოაკრას, ბარნაბიშვილმა ჟურნალისტს პასუხის მისაღებად პრესსამსახურისთვის მიმართვა ურჩია. არამედ რწმუნებულის ოთახში, არამედ სპეციალისტების ოთახში, გამგეობის შენობის შესასვლელში დაკრული იყო ნაციონალური მოძრაობის სააგიტაციო მასალები. ჩალაუბნის პლაკატების შესახებ მართველი პარტიის პრესსპიკერმა დღეს მეცხრე არხისგან გაიგო. ჩიორა თაქთაქიშვილის თქმით, ნაციონალური მოძრაობა ვიდეოზე ასახულფახს გადაამოწმებს. კადრიდან ნამდვილად ჩვენთვის გაუგებარია, ეს რა შენობა არის, ნამდვილად არის თუ არა გამგეობის შენობა, თუ რომელიმე სხვა ადმინისტრაციული შენობა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ გამოირიცხოს ყოველგვარი, თუნდაც ეჭვის საფუძველიც კი იმასთან დაკავშირებით, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა რაიმე ფორმით იყენებს ადმინისტრაციულ რესურსებს.
ფაქტის შესწავლას დაგვირდა უწყებათა შორის კომისიის წევრი თამარ კინტურაშვილიც. მესამე სექტორის წარმომადგენლებისთვის უდავოა, რომ ვიდეოში ასახული ფაქტი აშკარა კანონდარღვევა. მეტიც, არასამთავრობო სექტორში ამტკიცებენ, რომ საჯარო მოხელეთა პარტიული აქტივობა დიდი ხანია პრობლემად იქცა. საარჩევნო კოდექსის 46 მუხლის მეორე პუნქტი კრძალავს სააგიტაციო მასალის გამოკვლას ადგილობრივი თვითმმართველობის შენობებში. მე უბრალოდ ურჩევ უწყებათა შორის კომისიას, რომელიც თითქოს და მონდომებულია ყველაფერზე ადეკვატური რეაგირება განახორციელოს, მიმართოს ამ ერთეულის წარმომადგენელს და სასწრაფოდ უზრუნველყოს, რომ კანონის ჩარჩოებში მოექცეს ეს მოხმედება და მოხსნილი იქნას სააგიტაციო მასალა. ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, როგორც ჩვენ არაერთ განცხადებაში არის დაფიქსირებული, არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პრობლემა, რაც არსებობს და არ მხოლოდ ამ არჩევნების წინ. არასამთავრობო სექტორში იმასაც ამბობენ, რომ რეგიონში მომუშავე საჯარო მოხელების ნაწილმა საარჩევნო კანონმდებლობა არ იცის, რაც ხშირად ხდება უნებლიე თუ მიზან მიმართული კანონდარღვევის საფუძველი. იპოთეკური სესხების პრობლემა რამდენ ოჯახს ემუქრება საკუთარი სახლებიდან გასახლება. მარტო ქობულეთში 350 სახლია ბანკში ჩადებული. აქედან 250 უკვე აუქციონზეა გატანილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დღეებში უსახლკაროდ 1000-მდე ადამიანი დარჩება. ქობულეთელები დახმარებას ითხოვენ, ამ დროისთვის 30 სახლი უკვე გაყიდულია, დაწყებულია ადამიანთა იძულებითი გამოსახლებაც. მე 9 არის დღეს ის ადამიანები ესაუბრენ, რომლებსაც უკვე გაუყიდეს ან ახლა უყიდიან საცხოვრებელ სახლებს. ლამარა გოგიტიძე და მისი ოჯახი ამ სახლში 70 წელია ცხოვრობს. კერძო საკუთრება ვალის გადაუხდელობის გამო დაკარგა. გოგიტიძეები ქობულეთში ახლეს ხის სახლში ცხოვრობენ. დღეს მე დავჩი უსახლკაროდ, იმის გამო რომ ვერ შევძელი იპოთეკური სესხის გადახდა. არ ვიცი რა მეშველება, ყოველ წუთში ველოდები გამოსახლებას, იმიტომ რომ სახლი ჩემს სახელზე აღარ არის. მანანა დიასამიძე ქობულეთში ზღვის სანაპიროზე ცხოვრობს. ბანკიდან კრედიტი 2008 წელს აიღო. რუსეთ-საქართველოს ომის დაწყებიდან ერთ დღეში ქობულეთი ტურისტებისგან დაიცალა. ბანკის სესხის დასაფარად ფული კერძო საკრედიტო კომპანიისგან ისესხა. ახლა მთლიანად 100,000 ლარი აქვს გადასახდელი. სამი შვილის დედას უსახლკაროდ დარჩენის ეშინია. 2009 წელში ისევ მოხდა სეზონის ჩავარდნა, მოხდა გზის რეაბილიტაცია. მთელი ქალაქი ქუჩა იყო უასფალტოდ, მტვერი, ბუღი და ძალიან ისევ ჩავარდა, ნუ ერთი სიტყვით, მოხდა სეზონის ჩავარდნა. ნარგის დოლიძემ ბანკიდან სესხი ქმრის სამკურნალო და შვილის საპროცესო შეთანხმებისთვის აიღო. ახლა პრეზიდენტისგან დაპირებული იაფი კრედიტის მიღებას ითხოვს. მისი სახლის აუქციონზე გატანა რამდენიმე დღით გადადეს. რა ჩემეძლო ვიხადე სანხა პროცენტები, თვეში $1,000, $20,000 ლაპარაკი. Ну, ბავში რო დაიჭირეს, იმის შემდეგ უკვე შევწყვიდე გადახდა პროცენტების. Ну, დაკარგული აქვს კონტროლი უკვე ამას ყველაფერს, იმდენად აიხვი ამან ყველაფერმა ვალმა და ოროთახიანი ბინა ფაქტიურად ვერ წდება. რო გავყიდო, ესე იგი $40,000 ფაქტიურად ასული ვალი და ვერანაირად ვერ შევძლებ. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრი თამაზ ბაკურიძე ამბობს, რომ ქობულეთში ახლა 250 სახლია აუქციონზე გასაყიდად გატანილი. 30 სახლი უკვე გაიყიდა. პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს და ამ ადამიანებს ხელისუფლების მძევლებს უწოდებს. ხელისუფლებამ გამოაცხადა თავის დროზე პრიორიტეტად ტურიზმის განვითარება. ამ ხალხს ჰქონდა იმედი, რომ სახელმწიფო შეუწყობდა ხელს, გამოიტანეს კრედიტები, მოუსწრო შემდეგ საომარმა მოქმედებებმა, რამაც გააქცია ტურისტი და ხალხი შედეგად დაზარალდა იმის გამო, რომ ტურისტი არ იყო. პლუს ამას კიდე ემატება ის საბანკო პოლიტიკა, რომელიც თვითონ სახელმწიფო აწესებს ქვეყანაში და თავი და თავი ამ პრობლემის მაინც არის სახელმწიფო. ქობულეთში ტურისტული სეზონის იმედად ბანკებიდან სესხი 350-მა ოჯახმა გამოიტანა. ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები უკვე ფიზიკურ ანგარიშწორებაზე გადადიან. ლანჩხუთში გამგებლის მდივნის მეუღლემ ინფოცხრის ოპერატორს ცემა. სისხლის კვალი ავტომანქანას ახლაც ატყვია. დავით ჩავლეიშვილი საავადმყოფოში გატეხილი შუბლით და დაზიანებული თვალით მიიყვანეს. ფაქტს თვითმხილველები წყავს გამგებლის მდივნის მეუღლე ოპერატორს გადაღების დროს დაესხა თავს. გაწი ეგ მიკროფონი, თქვენ დაიკუჭება ვატყობებს. გაწი? გაწიე მეთქი, რო გეუბნები ახლა. ბატონო ვაუწიე. გაწიე მეთქი, რო გეუბნები ახლა. ჩადიე ხა ხო, ბატონო თამაშობ არ ადამიანს. გაწიე შაშამისა, რა გაკუჭებ. ამ შემთხვევის შემდეგ ინფოცხრის ოპერატორ დავით ჩავლეიშვილს შუბლი გატეხილი, ხოლო თვალი დაზიანებული აქვს. მოვიდა ჩვენს წინააღმდეგ. კამერაზე ამ მიარტა ხელი და ვერ მომწარე შუბლი.
ჩავლეიშვილი ჟურნალისტ ნინო ხელაძესთან ერთად ბათუმში კონცერტზე მიმავალი მიკროავტობუსის მგზავრების გადაღებას ცდილობდა. ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს იმ ინფორმაციის გადამოწყება სურდა, რომლის მიხედვითაც კონცერტზე გამგეობის ხარჯით საჯარო მოხელეები, პედაგოგები და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მიყავდათ. მათ შორის იყო გამგებლის მდივანი ნატან ოცუბიძეც. სწორედ მისი მეუღლის, ზურაბ კვირკველიას თავდასხმის შემდეგ აღმოჩნდა ჩავლეიშვილი საავადმყოფოში. ჯერობა განაკვეთი არის, მაგრამ ძალიან მოკლეს ომის. მეცხრე არხი ტელეფონით ნატან უცუბიძეს დაუკავშირდა, თუმცა გამგებლის მდივანმა ტელეფონი გათიშა. გამარჯობა, ნატაბძანდებით? კი. გულშინდელთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ესეთი კადრები ვრცელდება და ინფორმაცია, რომ თქვენი მეუღლე ინფოცხრის ხელმძღვანელობა აპირებს მომხდარის შესახებ საერთაშორისო ინსტიტუტებს აცნობოს. კონკრეტული ინსტიტუტები უკვე დაინტერესდნენ ჩვენი ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ძალადობის ფაქტებით. მადლებს იმის იმედს, რომ საერთაშორისო საზოგადოებრიობისადმი ჩვენი მიმართვა, რის გაკეთებასაც ვაპირებთ აი ამ პასუხების შემდგომ, უფრო მეტ ნაყოფს გამოიღებს და უფრო ეფექტური საშუალება იქნება. დაზარალებულებმა საპატრულო პოლიციას მიმართეს. ჩავლეიშვილის ხელაძისა და მათი მძღოლის დაკითხვა ლანჩხუთის პოლიციაში გვიან ღამემდე გრძელდებოდა. ამ დრომდე უცნობია, დაკითხეს თუ არა თავად კვირკველია. ჯარიმის სახით სანქცია, ან კიდე გამასწორებელი სამუშაოები და თუ მეორე ნაწილია, ვთქვათ, იგივე იძულების მხარით, ან კიდე ვთქვათ, თანამდებობის შემთხვევაში უკვე პატიმრება 5 წლამდე. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 154-ე ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელისშეშლის მუხლით მიმდინარეობს. დაგვაო ბანკების მიერ დაპატრონებული საკუთრება, ქონება ჩამორთმეული მოვალეების საორთო რაოდენობას ახსულების ბიურო და ეროვნული ბანკი კვლავინდებურად მკაცრად ასაიდუმლოებს. ზოგადი დასკვნის ერთადერთ საშუალებად ისევ კომერციული ბანკების მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშები რჩება, რომელიც კანონის მოთხოვნის მიუხედავად ეროვნული ბანკის ვებგვერდზე სრულად არ თავსდება. მეცხრე არხი შეეცადა ბანკების მიერ დასაკუთრებული უძრავმოძრავი ქონების სტრუქტურა შეესწავლა. სრულყოფილი პასუხი მხოლოდ ერთისგან მიიღო. კაბალური სასესხო ხელშეკრულებების გამო საცხოვრებელი ბინდან ადამიანები დღესაც გამოასახლეს. უსახლკაროდ ამჯერად აფხაზეთიდან დევნილი ოჯახი დარჩა. ნოტარიულად დამოწმებული კერძო იპოთეკური სესხის პირობის ერთჯერადი დარღვევის გამო აღმასრულებელთან ერთად მისულმა კრედიტორმა ქარდავების ოჯახი ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად გამოასახლა. უბინაო დარჩენილები თავს მეზობლებს აფარებენ. საქმის კურსში არ ჩამაყენა. არავინ არ გამომიგზავნა, გაფრთხილება არანაირი არ მომსვლია. აუქციონზე გაიტანეს ბინა და გააყიდეს. თვითონ იყიდა. დაახლოებით ამავე სქემით ათასობით მოქალაქის ქონებას დაესაკუთრა ქართული ბანკების უმრავლესობაც. მათ კვარტალურ მონაცემებში, რომლებიც რეალურ სურათს მუდმივი განახლების გამო არ იძლევა, დასაკუთრებული უძრავ-მოძრავი აქტივების ღირებულება ყოველწლიურად იზრდება. ფინანსური მაჩვენებლების მიხედვით, მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში კრედიტებში ჩამორთმეული საკუთრების ფასი საქართველოს ბანკის მაგალითზე 9.7 მილიონით, BTP-ის მაგალითზე 1.156 მილიონით, რესპუბლიკა ბანკის შემთხვევაში კი 850 000 გაიზარდა. ბანკები დასაკუთრებული ქონების სტრუქტურას არ ამხელენ. ასეთი ბინების მოცულობა საკმაოდ დიდია. მათი დათვლა კონკრეტულად შეუძლებელია იმის გარეშე, თუ თითოეულმა ბანკმა არ მოგაწოდათ ინფორმაცია, თუ რამდენი რაოდენობის ქონება აქვს მას დასაკუთრებული და გაყიდული. ერთადერთი ბანკი, რომელიც დარღვეული სასესხო ხელშეკრულებების შედეგად დაპატრონებული ქონების სტრუქტურას აღწერს, ქართუბანკია. მისი პრეზიდენტი განმარტავს, რომ უძრავი აქტივიდან, რომელიც წლების განმავლობაში ქართულ საკუთრებაში მოხდა, მხოლოდ კორპორატიული ბიზნეს კრედიტებიდან მიღებული ქონებაა. მაშინ ჩვენი დამფუძნებელი ის ის ქართულმა საზოგადოებამ იყო ბიძინა ივანიშვილი. კაცი, რომელიც მთელ საქართველოს 20 წლის განმავლობაში ეხმარებოდა, ვერ დაუშვებდა, რომ მისი ბანკის მეშვეობით, ვთქვათ, თუ გნებავ წინ დაუხედავ კლიენტისთვის, გაიყიდა ბინა. ან რაიმე ცხოვრების აუცილებელი ნივთი თუ საგანი. აქედან იყო წამოსული ის, რომ ჩვენ ძირითადად კორპორატიულ სექტორში მუშაობდით და ძირითადად მიმართულება იყო პრაქტიკულად საინვესტიციო მოღვაწეობა და არა საცალო ქსელში საქმიანობა. ექსპერტი ლია ელიავა ამტკიცებს, რომ ქონება დაკარგულთა კატეგორიის რაოდენობის მონაცემს ეროვნული ბანკი ფლობს. თუმცა მძიმე სოციალური ინფორმაციის შემცველობის გამო ის შეგნებულად არ საჯაროვდება. ბანკში კი იმიზეზებენ, რომ ასეთი სტატისტიკა არ არსებობს.
Կոնգրեսի մեծ հրասաձը ճանի մոսմենա ասեվ շեգիզլի դրադիո ցնոբզե FM 98 իրա պրովոկացիա գիգմեբա կախի կավազիս ցինամդը քելի սուփլեբիս խրիդան դագեգմեն պրովոկացիազե մամուկարեշի ձե սաուբրոբս թումცა դետալեբս արամխելս ջերջերոբի թխոլդ իս արի ցնոբլի ռոմ սախելի սուփլո ծրեբի կալադիս դիսկրեդիտացիաս վետերանի փեղբուրտելեբիս գամոկենեբիտ գեգմավ գեգմավեն գուարեբի դա դիսկրեդիտացիիս ֆորմա արսախելդեբա Մամուկ Արեշիձեմ կախի կալածից ինահավդեք մոսալոդնելի պրովոկացիի շեսախ է բուշին եկ աբերիձիս գադացեմամ թավար կիտխաշի է սավուբրա։ Արեշիձեմ դղես չույնթան սավուբարշից դա ադաստուրարոմ ոտվիլի պեղբուրտելիս դա ախլավուկ Դավիցի մատ հաղ զոգի էր մատկանսած գարպորիս աղղպացխորով պրոբլեմ է, ամիտ ունդա մողթես, ամիտ ունդա մողթես, մտեսիտ մատի զոտկատ մատի դապոլի է, ամնեն էդ գամում ու արումից։ Դու ին մեզ մոզ դիսեգետի տոնիս աղաց ազրի Արմո ուտգենելի է, որ ես ռոմելի մեզ պորձմենը շի ասրուլ ոստվեն։ Հելի սուպլեպիս մխրիդան կալածից ինը ամդեք մոսալոտնում պրովոկացիազ է ինպորմացիաս վետերանի պեղբուրտելեպից պլոբետ։ Հոգործ իսինի ամբոբ են Հելի սուպլ Հախի կալածեց, թումցա ենց ու էպար էպար ամնենատ մուախեր խեպսկելի սուպլեպա վետերանի պեղբուրտելևիս ամպրոցես չի չարտուաս։ Բիտնայուանի շլմա դղես բատումշի աճարիս ումաղլեսի Սապճոս մաժորիտարի դեպուտատովիս կայնդատեպից առադգինաց նոբիլի գաղթարոմ ումաղլեսի Սապճոս արջերնումշի կոալցի սիս մեորե նոմերի գիա մասալկենի իքնեբա։ Աճարիս ումաղլեսի Ասև է ուպասուխակ, իտխա շեսազլ է բելի է, թուարը իրակրի ալասանիա կոալիցիամ սապրայիզենտո կայնդատուրը դա ասախելոս։ Ալիան պրինցիպ ուլի դա սայնդերս ուպիրուն է բատվիտուն, շեսավ ամիսը տրատքմովունդա Ոստը սակարթոլոս, մարդույս մագրամ, եխոտվես ես է արնացիլ դեպատատ, ես արվացխադել, չու են ինս ադիքն է բատա ռոգորիքն է մագրամ, իս պակտ իրոմ մասաքս, պոտենցիադա մասաքս, շիսածվովը ամիս, չեմ թույս ալիան սա ինտերեսո էպեկտոր մարդելովաս մողախերքեր մումարջ։ Չեմ ձերիթադի միզան է, արիս էգրով խելուաչավորս հայումշ է, ծալիան լամազա դալակ դե սոպրիս մեորնեովիս սագիտխեմ է, ծալիան դետի պրոբլեմը բիգուակս, վերսախ դեպատ սիտրուս է, Պոլիտիկուրի պարտի եպստիս ուկավանոս շեմոց իրուլովիս ռարաոդնովա դապիքսիրդը դա ճամշիր ամդեն շիատ գենս ես թանխեմի։ Սաջորո ինպորմացիս մոնացեմ տաբազամ այուդիտի սամսախուրս մոտխովնի� Աուդիտի Սամսախուրիս ինպարմացիի թուկանոնը շեմծիրը լոբեպիս ճամուրի ռաոդենոբա բոլո եկուսիտույս կամալ լոբաշի թրամետի միլիոն շվիդաս թրամետի ատասրվահասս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 
მეტი ადამიანი დააჯარიმა. 4 მათგანის საჩივარი დღეს სააპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა და შეწირული თანხის წარმომავლობის დაუსაბუთებლობის ბრალდებით თითოეულ მათგანს გადახდილი თანხის 5 მაგი ოდენობის ჯარიმა დააკისრა. მოსამართლემ არ დაუშვა დაცვის ხარის მიერ წარდგენილი წერილობითი მტკიცებულებები, რომელთაც ჩვენ დამატებით ვადასტურებდით, რომ შეპესექციაში მუშაობისას ჩემს მარწმუნებელს ვიქტორ ჯაფარიძეს ხელფასის სახით, შემოსავლის სახით მიღებული ჰქონდა 99500 ლარი. მე მაქვს საკმაოდ დიდი ხელფასი, წელს ავიღე შეიძლება დიდი პრემია თებერვლის თვეში, მიუხედავად ამისა მაინც დამაჯერება 5 მაგი ოდენობით 27500 ლარით.
დღემდე სასამართლოზე მოსამართლემ დამატებითი ჯარიმებიც გამოწერა და მათ მინც ხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა 200 ლარის გადახდა დააკისრა. მას შემდეგ რაც მოსამართლემ არ დამიკმაყოფილა აღნიშნული შრომდგომლობამ, მე ჩავთვალე, მივიჩნიე, რომ ჩემ სასამართლოში საქმის განხილვაში მონაწილეობის მიღებას აზრი არ ქონდა, ვინაიდან უკვე წინასწარ ცნობილი იყო სავარაუდოდ რა გადაწყვეტილება იქნებოდა გამოტანილი და ყველა ჩვენი, ვთქვათ, ახალგაზრდულის წევრი დააჯარიმეს 200 ლარით. აი ამ მოსამართლეებს ამ ტიპის განჩინებებს შესაბამისი სამართალი შემდეგ მოყვება და პასუხს აგებენ. ადვოკატები გადაწყვეტილების ევროსასამართლოში გასასაჩივრებლად დოკუმენტებს უკვე ამზადებენ. ისინი საქმეში საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართვასაც გეგმავენ. დედაქალაქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ლეიბორისტულმა პარტიამაც დაასახელა. ნათლაშვილის გუნდი თბილისის 10 რაიონში საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად იბრძოლებს. კანდიდატები პარტიის ცენტრალურ ოფისში თავად პარტიის ლიდერმა შალვა ნათლაშვილმა წარადგინა. ლეიბორისტული პარტიის ლიდერ შალვა ნათლაშვილს საპარლამენტო არჩევნებში საკუთარი გუნდის გამარჯვების იმედი აქვს. დეპუტატობის კანდიდატთა გვარდია, რომელიც მზად არის დაამარცხოს თბილისში ჩაბუდებული ურჩხული, შტურმით აიღოს ქაჯეთის ციხე და თუ საჭირო გახდება თავიც გასწიროს ამისათვის, ოღონდ საჭიროა ხალხის მხარდაჭერა მხოლოდ და მხოლოდ. საპარლამენტო მანდატისთვის ნაძალადევის რაიონში გიორგი გუგავა იბრძოლებს, სამგორში გიორგი ბიჭაშვილი, დიდუბეში კი სადეპუტატო მანდატის მოპოვებას პაატა ჯიბლაძე ეცდება. ისანში შრომის პარტიიდან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კახაბერ ძაგანია, გრწანიში კონსტანტინე გუგუშვილი. შალვა ნათელაშვილმა საკუთარი გუნდი ასე შეაფასა. ეს გუნდი, რომელიც არც პარტიას, არც მეგობარს, არც ოჯახს, არც თბილისს და არც საქართველოს არასოდეს არ უღალატებენ და სწორად გაიგებენ. პარტიის გენერალური მდივანი სოსო შატბერაშვილი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად გლდანში წარადგინეს. შატბერაშვილი გლდანელებს გამარჯვების შემთხვევაში უფასო ჯანდაცვას და განათლებას პირდება. გლდანელების ცხოვრების პირობები დიდად არ განსხვავდება სხვა რაიონის ცხოვრებთა პირობებისაგან. ეს არის უმუშევრობა, ეს არის უსამართლობა, სასამართლოს არ ქონა ქვეყანაში და ეს გახლავთ ჯანდაცვის ხელმიუწვდომლობა. ლეიბორისტული პარტიის კანდიდატი მთაწმინდის რაიონში პაატა ჩოხელი იქნება. ვაკეში ლეილა გაფრინდაშვილი, საბურთალოს რაიონში კი ზვიად გამსახურდია თანამებრძოლი გურამ პეტრიაშვილი. ლეიბორისტების საარჩევნო ნომერი 38-ია. კითხვა, რომ თუ რატომ ვიყავი კარდაკარამდე, ანუ 2012 წლის 1 აგვისტომდე რეგისტრირებული თბილისში, ხოლო კარდაკარის შემდეგ საზღვარგარეთ კვლავ ღიად მრჩება. ამ შინაარსის მორი განცხადებას ეკონომიკური განვითარების ყოფილი მინისტრი ლაშა ჟვანია სოციალურ ქსელში ავრცელებს. პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის გენერალური მენეჯერი ამ სახით ციების გადამოწმების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებას ეხმიანება, რომლის მტკიცებით ლაშა ჟვანია საკონსულო აღრიცხვაზე ისრაელში იმყოფებოდა და თბილისში რეგისტრირებულად აღარ ითვლება. ლაშა ჟვანია საკუთარი საარჩევნო რეგისტრაციის შესახებ სოციალურ ქსელში ინფორმაციის გავრცელება მეორედ უწევს. ამბობს, რომ საკონსულო აღრიცხვაზე ყოფნა პირის რეგისტრაციიდან ავტომატურად მოხსნას არ ნიშნავს. საკონსულო აღრიცხვაზე აყვანა არ ნიშნავს პირის ავტომატურად რეგისტრაციიდან მოხსნას. ხოლო კანონის შესაბამისად, თუ პირი დარეგისტრირდება ახალ საცხოვრებელ მისამართზე, ასეთ შემთხვევაში ის ავტომატურად იხსნება ძველი საცხოვრებელი მისამართის რეგისტრაციიდან. პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის გენერალური მენეჯერის განცხადებით, მას თბილისში რეგისტრაციის პროცედურა კანონის შესაბამისად აქვს გავლილი, რომლის მიხედვით არჩევნებში უკვე ორჯერ აქვს მონაწილეობა მიღებული. 2008 წელს ეს პროცედურა გავიარე და რეგისტრირებული ვარ, ნამდვილად ვარ რეგისტრირებული საქართველოში, თბილისში, ნინო ჩხეიძის 21-ში, იმიტომ რომ ამ რეგისტრაციის მიხედვით 2009 წელს ავიღე რეგისტრაციის დამადასტურებელი მოწმობა, ხოლო 2008 წელსა და 2010 წელსში არჩევნების დროს მონაწილეობა მივიღე ჩუღურეთის რაიონში. ლაშა ჟვანიას ბრალდება სამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარე პასუხობს. მამუკა კაციტაძის განცხადებით, ლაშა ჟვანიას შესახებ ინფორმაცია კომისიას საკონსულო დეპარტამენტმა მიაწოდა. 2008 წელს ბატონი ლაშა ჟვანია საკუთარი განცხადების საფუძველზე დადგა საკონსულო აღრიცხვაზე ისრაელში. საკონსულო აღრიცხვაზე მოხსნის ორი გზა არსებობს საქართველოში. ერთი არის ისევ საკუთარი განცხადება და მეორე არის 6 თვე გაუსვლელად საქართველოში უნდა იყოს. მე არ ვიცი, რომელი დააკმაყოფილა ბატონმა ლაშა ჟვანიამ 2005 წლიდან 2012 წლამდე. კენჭის ხრაში კანდიდატად ყოფნას არ ზღუდავს სხვა ქვეყნის საკონსულო აღრიცხვაზე დგომა ადამიანს იმისაგან, რომ კენჭი იყაროს. რატომ არიან ამ დრომდე ლაშა ჟვანია და მისი მეუღლე საკონსულო დეპარტამენტში აღრიცხვაზე? ამაზე საგარეო საქმეთა სამინისტრო კომენტარს ჯერჯერობით არაკეთებს.
Պրեզիդենտիս մրավոլցլիանի գեգմեպից ինասը արչենու դկի տխարոմելց ոպոզիցիաս դարասամթարոբո սեկտորս թանաբրադացուխ էպ, սապիրևս թուարա Միխել Սակաշուլի մեորես ապրեզիդենտով ադիս գասուլի շեմդեք ձալավուպլեպի� Միխել Սակաշուլի Ռուստավելեպս Թբիլիսի Ռուստավից 17 կիլոմետրիանի մագիստրալիս գախսնազե աղմշենեբլոբիս մնիշնոլուբազ է սաուբրադը սամիսոտ սաչ իրոդրոտ մրավալից էլի դա ասախելա։ Չերգիտև ոտխիտվից ինկաղնիս պիրվելի պերիմ խոլդծ ալտ ուբոս էվրոպաշի խոլազե մագարատ գիլատ կատակ ծեպիստույս որ սամ անսուլած ոտխծ էլիցած ծիտխովդը. Հալտուբո, խտել խոպլ սապտոտկավուշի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 շ Մարդոլի գուդի լիդերիս գանցխադեպիս կոմենտարիս գան թավսիկ ավեպս, պրեզիդենտիս միրծ ինասարջանոտ մրավալցրիան սամումալու գեգմեմս է սավուբարիկի օպոզիցիաս ապիքրաբին եմցրով իս խելիս ուպլեպաշի դարջենասկ իդև Սարչյոնը պոլիտտեկնոլոգիովիս եկսպերտկ ախիկ ախիշուլս միաչնիարում արսեբուլի պոլիտիկ ուրի ռիալովա պրեզիդենց պխարդամջերեպիս դասայի մետ է բլատմ զգավսի կանցխադեպեպիս կակետեպաս այիցուլեպս։ Երդի արիս միսի սուրվելի դա մեորի արիս տեկնոլոգիա, ռոմ լիտած պակտոբրիվոտ մեսի չուզավնիս թավիս խարդամ ճերևցրում արմոդ ունդնեն դա իս արսացասուլաս առապ իրևց դա ամիտով մոբիլիզացիաս Եկսպերտի պիքրոպս, ռոմ Միխել Սակաշուլ Սինգապուրիս ադա Եապոնիս մագալի թեպի շեմտխովի դար մուխավստա մարդոլուբիս մրավոլ աթեուծ լիանիս տիլի Սակարտոլոս պրեզիդենտիստույս միսաղեբիա։ Դա ախալի պրազեբի Միխել Սակաշուլիսկան ռաբատիս սիղես աղպշեն է բլովիս գուրգույնի ուծ ոդադղես Միխել Սակաշումա սիտկույդ գամոս ուսաս պրեզիդենտի ախալ ծիխեշի ռաբատիս ծիխիս գախսնաս էստրեբոտա։ Շեզլեպա ես իս Մոգմարդոց, սիտխոյպիտ, էրդի կացի իղոդա մասերկվա վինմ է մեսխի մելեքս է, մագարի լեքսի դացերա, մագարի պոյումը դացերա, սատղաց ախ ախլում ախլոց խորովդա, դա ման դա գույտխրա, չույն կացտա մոգցա կեղանա, գուակս ուտվալավի պերիտա, չույն Շելը բա ես սիխը, իկո իս սիխը, սատաց մեպե ռոստևանի իչտա, թու է գաղսոտ, իկո առապեց ռոստևան, իկո առապեց ռոստևան, մեպե խթիսական սույանի մաղալի, ուխույ, դաբալի, ուլաշկարիանի խմիանի, ուխլաշկրիանի խմիանի, խետ Մե առավար, առամգոնի արոր, նեստան դարեջանի ատքոպիլիկո գամոգետիլ, ես կաջետի սիխի առարի։ Մագրամ, իսև Ռուստավոս դավ է սեսխեպի, դա Ռուստավոլ մաղծերա ես սիխը, ալբատ, բաղջավ նախի ուտուրպեսի, խովուլիսավ է Ունիկալուրի ադգիլի Սակարտոլոստույս, ես արի չյենի աղշենլովի սիմբոլո։ Ամլեկսատ գամսուլի շեմդեք Սակաշուլիուկ եմ ումգերալ շալ ազնա ուրիս կոնցերց դայեստրոմ անամ դեման աղդգնիլի ռաբատիս ծիխե մոյինախուլա, ծիխիս ռիաբիլիտացիա
ახალციხის რაბათის ციხე დღეს საზეიმოდ გაიხსნა. ციხის გახსნაზე დაახლოებით 26 მილიონი ლარია დახარჯული და თითქმის ერთი წელიწადი მიმდინარეობდა მის რეკონსტრუქცია. ასევე რეკონსტრუქციის ფარგლებში გარემონტდა რამოდენიმე ქუჩა რაბათის მიმდებარე ტერიტორიაზე. პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად აქ იმყოფება პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილიც და მინისტრთა კაბინეტის თითქმის ყველა წარმომადგენელი. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ კულტურის მინისტრის ნიკა რურუას კომენტარი. ეს არის ახალი ქალაქი, რომელიც შეიძინა საქართველომ და ამავე დროს ისტორიის ნაწილი, იმიტომ რომ ეს კომპლექსი საერთოდ აქ მარტო ციხე არ არის, აქ ასე რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ძეგლი. საზეიმო გახსნის ფარგლებში ამ წუთებში მიმდინარეობს ცნობილი მომღერლი შარლ აზნაურის კონცერტი. როგორც ჩვენთვის ცნობილი ხდება, კონცერტის ფარგლებში კონცერტის დასრულების შემდეგ უნდა გაიხსნას მისი სახელობის ვარსკვლავი რაბათის ციხის ტერიტორიაზე. თუმცა როგორც ინფორმაცია ვრცელდება, სომხურმა დიასპორამ თბილისში პროტესტი გამოთქვა მსგავს ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა შეგვიძლია მათი კომენტარიც მოვისმინოთ. ჯერერთი რომ სომხებს და თურქებს შორის წლების განმავლობაში მიმდინარეობს ასეთი დაპირისპირება და ამ ისტორიულ მემკვიდრეობის ძეგლში სომეხი ცნობილი სომეხი მომღერლის დაპატიჟება ჩვენთვის როგორც ცნობილია, მე მგონი ძალიან დიდი თანხაც არის გადახდილი იმის ჩამოყალიბებაზე. აზნავურის მამა თურქების წინააღმდეგ იბრძოდა. მე ვთვლი რომ დღევანდელი ხელისუფლება დიდ პროვოკაციას ამზადებს. თურქულ ძეგლთან გახსნილი ვარსკვლავი შესაძლოა მოგვიანებით ვინმემ დაანგრიოს და ეს აზერბაიჯანელებს დაბრალდეს. წერალი ირაკლი კაკაბაძე უსამართლო პოლიტიკური სისტემის შეცვლის ხელოვნების დახმარებით ცდილობს ბრეხტის თეატრის მსგავსი ქართული პოლიფონიური ქუჩის თეატრის მეშვეობით ის ჩაგრული 90% ხმას დანარჩენ საზოგადოებას მიაწვდის. ამერიკაში ყოფნის პერიოდში სამსაგძე სხვა მეცნიერებთან ერთად მუშაობდა და გარკვეულ დასკვნებამდე მივიდა. ამერიკელის თვალით დავაკვირდა საქართველოს, ეს უბრალოდ მეტი ჩრობა იქნებოდა. უკვე რამდენიმე წელია ირაკლი კაკაბაძე ოჯახთან ერთად შეერთებულ შტატებში ცხოვრობს. ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი მწერალი, რომელმაც საზოგადოებას თავი ხმაურიანი გამოსვლებით დაამახსოვრა, დღეს ახალ იდეაზე მუშაობს. მე ამ იდეით ჩამოვედი, რომელიც თან ავტორი გახლავთ ბრუს ლევიტი, კორნელის უნივერსიტეტის პროფესორი. ირაკლი კაკაბაძე ამჯერად საქართველოში ბრეხტის თეატრის ერთგვარი ანალოგი შექმნას აპირებს. ეს არის ქუჩის თეატრი, რა თქმა უნდა, დემოკრატიული თეატრი, რომელიც გადის ქუჩაში და ხალხს ეურთიერთება და მთავარი პრინციპი ამისი არის, რომ ხალხი იღებს გადაწყვეტილებას. ჩვენი მიზანი არის, რომ ხმა მიეცეს ამ ხალხს, ადამიანებს, რომელიც მიტოვებულია. პოლიფონიური სიმღერის ტრადიცია სწორედ ეგ არის, რომ ხმა საძლევ ყველას, განსხვავებული ხმა არის. მაგრამ მისი ხმა არ არის დახშული. კაკაბაძე საქართველოში დღეს არსებულ ვითარებას აფასებს და პოლიტიკურ სიმპათიებს ღიად გამოხატავს. საქართველოს მოსახლეობის 90% არის სრულიად მარგინალიზებული. აი ამ ადამიანებს თუ არ დაივიწყებს, მაშინ მე მთელი სული და გულით ხარ დავჭერ ბიზნესმენებს. ჯერჯერობით ყველაზე თვალშისაცემი ირაკლი კაკაბაძის არასამთავრობო ორგანიზაციის გვერდზე გამოქვეყნებული და ივანიშვილის მიერ არაერთხელ გაჟღერებული პრორუსული შეხედულებების მსგავსებაა. რუსთავიერის გამოძიება ძალიან მაგარია, მაგრამ ჩემი საიდუმლო კავშირები ბანგლადეშის ხელისუფლებასთან ახლა პირდაპირ ვეორდები ერთხელ ტელევიზიის საშუალებით, უნდა გამოიძიონ. თუ რუსეთი ამოვიდა ძალიან სწორხაზოვანი იმპერიალიზმის პოლიტიკისგან, მაშინ ჩვენ ძალიან ბევრი საშუალება გვექნება რომ დავილაპარაკოთ და მე პირველი ვიქნები რომელიც დავილაპარაკებ რუსეთთან. ამერიკა აძლევს ათობით ქართველ ადამიანს პოლიტიკურ თავშესაფარს. პირდაპირ მიდის იქ ტერორი, რომ თქვენ ნაცისტებს ყველას დაიჭერენ, ციხეში ამოგალპობენ მთელი ცხოვრება და ასე შემდეგ. სააკაშვილი დიდ ფულს ხარჯავს ძალიან ემიგრაციასთან მუშაობას, მას რამდენიმე ორგანიზაცია აქვს შექმნილი, რომელშიც პირდაპირ ეუბნება, რომ ესენი ეწევიან აი ვერბოკას ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. საქართველოში დარჩენას მწერალი დაახლოებით 2 კვირით გეგმავს. ამ ხნის განმავლობაში პოლიფონიური თეატრის შესახებ იდეას ის რობერტ სტურუას, ნაირა გელაშვილს და რამდენიმე სხვა ადამიანს გააცნობს. კიდევ ერთი ახალი ინიციატივა ამჯერად ჯგუფშინის მუსიკოსების საზოგადოებრივი პროექტით ერთი ხმა ქართველი ემიგრანტების სახელით საქართველოს მოსახლეობას საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდებენ. პროექტის ფარგლებში ჯგუფი საქართველოს მასშტაბით 9 კონცერტს გამართავს. პირველი ღონისძიება 24 აგვისტოს იგეგმება. გუფი, რომელიც უკვე 20 წელია საზღვარგარეთ წარმატებით მოღვაწეობს, სამოქალაქო ინიციატივით გამოდის. შინი საქართველოს მოსახლეობას არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდებს და ქვეყნის მასშტაბით საქველმოქმედო კონცერტებს მართავს.
საყოველთაო სტინა საარჩევნო დაძაბულობის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი და დროული ინიციატივით გამოდის ჩემი აზრით შინი. სამი მთავარი გზავნილი, ასე ვთქვათ, ამ პროექტის გახლავთ. პირველი, მივიდეთ ყველა არჩევნებზე. მეორე, ვიყოთ თავისუფალი ჩვენს პირად არჩევანში. და მესამე და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, პატივი ვცეთ ერთმანეთის არჩევანს. როგორც ჯგუფის ხელმძღვანელი აცხადებს, იდეა 4 თვის წინ ემიგრანტების ერთ-ერთ შეკრებაზე გაჩნდა. ამბობს, რომ ყველა იმ ერთი პარტიის ირგვლივ უნდა შეიკრიბოს, რომელსაც საქართველო ჰქვია. ის რასაც ჩვენ ახლა გადავწყვეტ 1 ოქტომბერს, ეს იქნება ძალიან დიდი ხნის პერიოდზე ჩვენი გადაწყვეტილება. ამდენად ვიგზენით, რომ აი აქ დუმილი არის პრინციპში დანაშაული. კონცერტებზე შინთან ერთად სხვა ქართველი შემსრულებლებიც გამოვლენ, თუმცა მათი ვინაობა ჯერჯერობით კონფიდენციალურია. მე ჩემი გადაწყვეტილება მაქვს, პოლიტიკური სიმპათია მაქვს გარკვეული მიმართულებით. ეს ჩემი უფლებაა. ესეთივე უფლება აქვს დავუშვათ ჩემ კოლეგაზე, შეიძლება დიამეტრალურად სხვა იყოს. ძალიან პატივი ვცეთ და ვფიქრობდეთ, რომ ორივეს გვიყვარს ჩვენ სამშობლო. შევეჯიბროთ ამ სიყვარულში მხოლოდ. ერთი ხერხით, სიყვარულის ხერხით. თავად ზაზა მიმინოშვილი გერმანიის მოქალაქეა, თუმცა არჩევნებში თავისებურად მაინც მიიღებს მონაწილეობას. მუსიკოსი მეგზურობას გაუწევს სხვა ემიგრანტებს და 1 ოქტომბერს ბერლინში საარჩევნო ყუთთან ისიც მივა. ერთხმად შევიკრათ საქართველოს კვიდრნი. შევიგნოთ ის, რომ მოდი ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენთვის. შევიგნოთ ის, რომ ჩვენ ვართ ღვთისგან ბოძებული საოცარი უფლებით, თავისუფალი არსებები. ჩვენ გადაწყვეტილებებში ჩვენ ვართ თავისუფალნი. თითოეულმა ჩვენგანმა ჩავიხედოთ ჩვენ თავში, გადავწყვიტოთ, როგორი სამშობლო გვინდა, როგორი საქართველო გვინდა და დავიწყოთ ახალი საქართველოს შენება. ჩინის სხვა წევრები საქართველოში 22 აგვისტოს ჩამოვლენ, სად გამართება პირველი კონცერტი, რომლის რეპერტუარში ქართველი მსმენელი ახალ კომპოზიციებსაც მოისმენს, ორგანიზატორები ჯერჯერობით არ აკონკრეტებენ. და ბოლოს ეკაბერიძე, მთავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახებ თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ნათია, შენ ემშვიდობები, მე კი მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ინდივიდუალურ საარჩევნო კამპანიებს იწყებენ. დღეს დავით უსუფაშვილი საბურთალოზე ახალგაზრდებს ხვდებოდა. რა შანსები აქვთ კოალიციის მაჟორიტარ კანდიდატებს დედაქალაქში? მთავარ კითხვას დღეს დავით უსუფაშვილი უპასუხებს გადაცემის მეორე ნაწილში ნინა ხატისკაცი დაყადაღებული ანგარიშების შესახებ. მადლობა ეკა, მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა. პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.